კასპაროვის დღეს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ეწვია, სადაც ლეგენდარულმა მოჭადრაკემ მინისტრის პირველ მოადგილესთან ერთად პრესკონფერენცია გამართა. კასპაროვმა ჭადრაკის სასკოლო საპილოტე პროგრამის შესახებ ისაუბრა, რომელიც საქართველოს 100 საჯარო სკოლაში დაინერგება. პროგრამა ქართულ ენაზე ითარგმნა და ქართულ სკოლებში სასწავლო პროგრამით ადაპტირდება. В разных странах мы пытаемся. Олтис Мохарули вар საქართველოს ვიზიტით. Амჯერად ჩემს ვიზიტს მხოლოდ სპორტული მნიშვნელობა აქვს. Ძალიან კარგია რომ გასულ წელს დაგეგმილი სასკოლო ჭადრაკის პროგრამის რეალიზება მიმდინარეობს და ჭადრაკ სახელმწიფოს მხრიდან კვლავ საქართველოს სკოლებში ჭადრაკის სასკოლო პროგრამის დანერგვა ფიქრობ ზოგადად ჭადრაკის პოპულარიზაციას კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს და ასევე გავლენას იქონიებს მოზარდების სამომავლო განათლებასა და აზროვნების დახვეწაზე. ჭადრაკი გვინდა გამოვიყენოთ ზუსტად იმისთვის, რომ მაქსიმალურად ჩვენი ახალგაზრდობა, ჩვენი ბავშვები იყვნენ ორგანიზებული ცხოვრებაში და ჭადრაკის გზით უკეთესად, ასე ვთქვათ, შეისწავლონ სხვა საგნები.